კარიერის განვითარების ცენტრის მოწვევით, დასაქმების სააგენტო HR-ის წარმომადგენლებმა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში შეხვედრა გამართეს. დასაქმების ფორუმზე, რომელიც 1 მაისს ქორთიართ მერიოთში გაიმართება, სტუდენტებს საშუალება ეძლევათ უშუალოდ სასურველი კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდნენ და საკუთარი შესაძლებლობები წარმოაჩინონ. დასაქმების სააგენტო HR-ის ინფორმაციით, წელს ფორუმზე 60-მდე ორგანიზაცია ღია ვაკანსიებით იქნება წარმოდგენილი. დასაქმების სააგენტოს წარმომადგენელმა ანა ლიმარენკომ სტუდენტებს CV-ის სპეციფიკა გააცნო და ურჩია, რომ ფორუმზე საკმარისი რაოდენობის რეზიუმეები იქონიონ. აღნიშნული ღონისძიება მაქსიმალურად ხელს უწყობს სტუდენტების დასაქმებას, ვინაიდან ძირითადად მონაწილეობას იღებს ორი მხარე, ესენი არიან სხვადასხვა კომპანიები საქართველოში არსებული, როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივი და მეორე მხარე მონაწილეების ესენი არიან უშუალოდ უნივერსიტეტის სტუდენტები. დღეს სტუმრად ყავდა დასაქმების სააგენტო HR-ი. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, რადგან დღეს ჩვენ ვისწავლეთ ჩვენი რეზიუმეს შევსება და სხვა დეტალები, რაც გამოგვადგება შემდგომში დასაქმების ფორუმში მონაწილეობის მისაღებად.